Შინაგან საქმეთა სამინისტრო არჩევნების დღეს ქვეყანაში დაფიქსირებულ ინციდენტებზე განცხადებას ავრცელებს. 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების მიმდინარეობისას ქვეყნის რამდენიმე რეგიონში ინციდენტები დაფიქსირდა. მარნეულის რაიონის სოფელ ყიზილაჯლოში პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და ბლოკი პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის მომხრეები 48-ე საარჩევნო უბანზე შეჭრას და საარჩევნო ყუთის გატაცება შეეცადნენ. თუმცა ადგილზე მობილიზებულმა სამართალდამცველებმა მათ ამის საშუალება არ მისცეს. აღნიშნულ ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 160 მეორე პრიმა მუხლით დაიწყო. სამეგრელოში ზუგდიდის რაიონის სოფელ ჯიხაშკარში კი პირთა ჯგუფი 79-ე საარჩევნო უბანზე შეიჭრა. მათ საარჩევნო ყუთი გატეხეს, მინები ჩაამსხვრიეს, ინვენტარი დააზიანეს და დამკვირვებლების კუთვნილი მობილური ტელეფონები გაიტაცეს. სამართალდამცველების მიერ იდენტიფიცირებული და დაკავებულია დარბევის ორგანიზატორი და უშუალო მონაწილე პირი. უცნობი პირები შეიჭრნენ სოფელ ჯიხაშკარის 100-ე საარჩევნო უბანზეც. გატეხეს საარჩევნო ყუთი, ჩაამსხვრიეს მინები და დააზიანეს ინვენტარი. ფაქტზე გამოძიება 163-ე მუხლით მიმდინარეობს. ინციდენტი მოხდა ქუთაისში, სულხან საბას გამზირზე. 90-ე საარჩევნო უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ერთმანეთს ორი პარტიის მხარდამჭერები დაუპირისპირდნენ. არსებული ინფორმაციით, დაპირისპირების დროს დაზიანდა ერთ-ერთი ტელეკომპანიის კუთვნილი აპარატურა. აღნიშნულ ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 197-ე მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. გამოძიების ფარგლებში მიმდინარეობს მოწმეთა გამოკითხვა. შეგახსენებთ, ეს იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაცია.